Gasuli kuris ganmavobashi haris temperatura sagrdznoblad 9 gradusamde daetsa sinoptikosebi amidis gaumjobesebas arts uakhloes momavalshi varaudoben. Rogorc garemos eronuli saagentos hidrometeorologiis departamentis tsarmomadgeneli Dodo Gvazava kronikis gadamgeb jgubtan saobarshi atsxadebs momdevno 1 kuris ganmavobashi dasavlet sakartveloshi haris temperatura 18-20 gradusi ikneba, kholo aghmosavlet sakartveloshi temperaturis mateba ar sheimchneba. Mosalobnelia mtsire tsvima da nalaki, magamtashi mosalobnelia tovlits, evropeli sinoptikosebis prognozi კი წელს ბოლო 10 წლეულის განმავლობაში მთელს მსოფლიოში ყველაზე ცივი ზამთარია მოსალოდნელი. უახლოეს დღეებში ამინდი საქართველოში კვლავ გამპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან გავრცელებული შედარებით ცივი ხარის მასების ურთიერთქმედებით. შედარებით მდგრადი ამინდია დასავლეთ საქართველოში, ხარის მაქსიმალური ტემპერატურა 18-დან 20 გრადუსამდე. დღეს დახვალ შემერჩუნდება აღმოსავლეთის ქარი ზოგან, რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს და შიდაქართ, აქეთ უფრო მეტად ხარის ტემპერატურა ვერ მატულობს და მაქსიმალური ტემპერატურა კვლავ შემერჩუნდება 9-დან 11 გრადუსამდე. ნალექები უფრო მეტად მოსალოდნელია აღმოსავლეთ საქართველოს აღმოსავლეთ რაიონებში. მცირე წვიმა და ნისლი.